With Manamde Tris Huasia Hlebs Gagatnum, Stikia Gamolili, Raja, Nelnela, Brundebats, Horebis Ritms. Karasam Karos, Shudi Sopelu, Daukashir, Tertmet Sopolski, Electro Energies, Mitsodeba, Srula Dahutka. Andro is to Stiki Zonidan, Evert Prenebit Hutas, Meti Mokalakis transported Bamokta, Parallel at Arts, the Baregionis Sasur Satokalatit, Medicament Epita Sachiro, Niftabit Momarageba, Raja Shisaliquidatio Samshobi, Amdrom Demim Dinareos. Am ხიც მიღმა სოფელი ლაგვანთა მოვარდნილმა წყალმა ხიც ბურჯები გამოაცალა და კონსტრუქციის ნაწილი წაიღო. Მიუხედავად იმისა, რომ სოფელს შემოვლითი გზა აქვს, მოსახლეობა ამბობს, რომ ინფრასტრუქტურა დაზიანებულია და გადაადგილება გართულებული. Ხიდის აღდგენით სამუშაოები უკვე დაწყებულია. Მოვარდნილმა ღვარცოფმა სოფელში მთლიანად წაიღო სახნაოსათესი მიწები, ვენახები და ხეხილის ბაღები. Დაიტბორა საცხოვრებელი სახლებიც. Ლაგვანთელები ამბობენ, რომ სოფელს შეუწყდა ელექტრო მომარაგება, თუმცა სპეციალისტებმა დენის მიწოდება მალევე მოახერხეს. Ერთი ყანა წამართვა იგერ კიდე ნახევარი. Ლობიო სიმინდი და წამართვა. Საბორი შეჭკა რამე ყველაფერი წაღებულია. Ზეთი ხიდი წაიღო კიდე მეორე ორი ხიდი აიარაღდა მისი კინები. Ზეთი წაიღო ადგილები წაართვეს აგერ ხოხედან მოსახლეობას. Stikiის მეოთხე დღეს 11 სოფელს აღუდგა ელექტროენერგია. 7 სოფლამდე მისასვლელი შემოვლითი გზა კი უკვე ფუნქციონირებს. Საკაოს ხეობის ორ სოფელთან დროებითი ხიდები ეწყობა, რითაც მოსახლეობას მათთვის საჭირო პროდუქტებს თუ მედიკამენტებს მიაწოდებენ. Სასაზღვრო პოლიციის ვერტმფრენებით უკვე 500-მდე მოქალაქე გადმოიყვანეს. Გრძელდება მაღალმთიანი რაჭის მიმართულებით, სოფლების მიმართულებით ელექტროენერგიის აღდგენის სამუშაოები. Რაც შეეხება გზებთან დაკავშირებით, ასევე ინტენსიურად მიმდინარეობს მუშაობა 127 კილომეტრის მონაკვეთი, რომელიც ყველაზე რთული იყო, ის ჩვენმა მეგზავებმა გაიარეს. Რაც შეეხება აღდგენის სამუშაოებს, გომი ჯინჭვისის ხიდი აღდგენილი არის, შესაბამისად ამ სოფლებთან დაკავშირება უკვე საავტომობილო გზით შესაძლებელი არის. Stikiის სალიკვიდაციო სამუშაოები მეოთხე დღეა 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს. Გარე სამყაროს ამ დრომდე 5 სოფელია მოწყვეტილი. Აქ მცხოვრებ მოსახლეობას ვერტმფრენით 700-მდე სასურსათო კალათი, საწოვი და მედიკამენტები უკვე ჩაუტანეს.